დაუჯდომელი ლოცვა წმიდისა ნიკოლოზისა მირონ ლუკიის მთავარეპისკოპოსისა და საკვირველთმოქმედისა. ლოცვითა წმიდათა მამათა ჩვენთათა. უფალო იესო ქრისტე, ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. მე უფეო ზეცათაო, ნუგე შენ ის მცემელო, სულო ჭეშმარიტებისაო, რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, საუნჯეო კეთილთაო, მომნიჭებელო ცხოვრებისაო. მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის და წმიდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმიდაო ღმერთო, წმიდაო ძლიერო, წმიდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ყოვლა წმიდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ, უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მე უფეო შეგვინდე ვუსჯულოებანი ჩვენი, წმიდაო მოიხილე და განკურნე უძლურებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწდამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმიდა იყავ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. მოვედით თაყვანი ვცათ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა. მოვედით თაყვანი ვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა აღხოცე უსჯულოებაი ჩემი, უფრო ის განბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმიდე მე. რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რაითა განმართლ და სიტყვათაგან შენთა და სძლო ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე, უჩინონი და დაფარული სიბრძნისა შენისანი გამომიცხადე მე. მასხურო მე უსუფითა და გამწმიდე მე. განბანო მე და უფრო ის თოვლისა გამსპეტაკდე. მასმინო მე გალობა და სიხარული და იხარებდნენ ძვალი დამდაბლებული გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უსჯულოებაი ჩემი აღხოცე. გული წმიდაი დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმიდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უსჯულოთა გზანი შენი და უღმერთონი შენდა მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთმდეს. მსხვერპლი ღვთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნეს მსხვერპლი სიმართლისა, შესაწირავი და ყოვლა დასაწველი. მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსაზე და ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მარხვისა, ყოს შენ ქრისტემან სამცხსოისა შენისათვის ჭეშმარიტებით, ამისთვისცა მოიგე სიმდაბლითა სიმაღლე და სიგლახაკითა სიმდიდრე, წმიდაო დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ევედრე ქრისტესა ღმერთსა შეწყალებად სულთა ჩვენთათვის. გაქებთ შენ საყვარელო წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ ზესთამბრძოლო საკვირველმოქმედო და უსათნოესო ქრისტესო, მრავალსასყიდლისა წყალობისა მირონსა და საკვირველებათა ზღვისათა სოფლისათვის მიმადლებელო, ხოლო შენ ვითარცა გაქვს კადნიერებაი წინაშე ღვთისა, ყოველთა ჭირთაგან განგვანთავისუფლენ ჩვენ, რაითა დაუცხრომელად გადიდებდეთ. გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველმოქმედო ყოვლად დიდებულო. წინაისწარ ცნარაი კეთილქმნულებაი სულისა შენისაი ნეტარო ნიკოლოზ მქონებელი ეგე ქვეყნიერისა ბუნებისაი ანგელოზებრივითა სახითა გამოგაჩინა შენ ყოვლისა დაბადებულისა შემოქმედმან, ხოლო ჩვენ გვასწავლა შენდა მიმართ ესე გალობა. გიხაროდენ დედის მუცლითვე გაწმენდილო. გიხაროდენ სრულო სიკეთეო. გიხაროდენ შობითა შენითა მშობელთა განმკვირვებელო, გიხაროდენ სულიერისა ძალისა შობითვე გამომაჩინებელო, გიხაროდენ მტილო აღთქმულისა ქვეყანისაო, გიხაროდენ ყვავილო ღვთაებრივისა ნერგისაო, გიხაროდენ სათნოო ვაზო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ საკვირველებად მდინარეო ხეო იესოს სამოთხისაო, გიხაროდენ ყვავილო ედემს შინა აღმორჩებულო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსულნელებისაო, გიხაროდენ ყოველთა სალმობითა განმაქარვებელო, გიხაროდენ სიხარულისა მომნიჭებელო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველმოქმედო ყოვლად დიდებულო. შენგან მომდინარე მირონის მხილველნი სულითა და გულით ვნათლდებით ღვთივ განბრძნობილო და გაღიარებთ შენ წყაროდ საკვირველისა და ცხოველყოფელისა მირონისა, რომლითაცა ვითარცა ცხოველითა წყლითა ახავსებ ღვთისა მიმართ სარწმუნოებით მგალობელთ. ალილუია. გულისხმაყოფდი რაი გონება მიუწვდომელსა წმიდასა სამებასა, ნიკეას წმიდა მამათა თანა მართლმადიდებელი სარწმუნოების აღსარებელი და მცველი ძესა მამისასა თანასწორად, თანა დაუსაბამო და თანა მოსაყდრედ აღიარებდი, ხოლო უგუნურებასა არიოზისსა ამხილებდი. ამისთვის ისწავეს მორწმუნეთა შენ მიმართ ესე გალობაი. გიხაროდენ დიდებულო სვეტო ღვთისმსახურებისაო, გიხაროდენ მორწმუნეთა შესავედრებელო ქალაქო, გიხაროდენ მართლმადიდებლობისა სიმტკიცეო, გიხაროდენ ღმერთშემოსილო, გიხაროდენ მამისა თანასწორად ძისამქადაგებელო, გიხაროდენ ეშმაკეულისა არიოსის წმიდისა კრებისაგან გამდევნელო, გიხაროდენ მამათა სასიქადულო შვენიერებაო, გიხაროდენ ყოველთა ღვთივგან ბრძნობილთა უბრძნესო, გიხაროდენ ცეცხლოვანთა სიტყვათა ნაკადულო, გიხაროდენ სამწყსოისა შენისა კეთილად დამწყსველო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ სარწმუნოებაი განემტკიცების, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ მწვალებლობაი დაემხობიან, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმიდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველმოქმედო ყოვლად დიდებულო. ზეგარდმო შენდა მიმონიჭებულითა ძალითა მწარედ ვნებულთა ცრემლი ყოველი აღხოცე ღმერთშემოსილო მამაო ნიკოლოზ, რამე თუ მშიერი თურთ გამოუჩდი გამომზრდელად, ზღვათა შინა მყოფ კეთილწარმართველად სნეულთ მკურნალად და შემწედ ყოველთა მგალობელთა ღვთისა მიმართ ალილუია. ზეციერითა და არამიწიერითა საგალობელითა საგალობელ ხარ შენ ჭეშმარიტად მამაო ნიკოლოზ, რამე თუ არა ძალუთ ზესახორციელსა სიწმიდისა შენისა გამოთქმაი გარნა ჩვენ სიყვარულითა შენითა ძლეული გიღაღადებთ. გიხაროდენ ხატო ცხოვართა და მწყემსთაო, გიხაროდენ წმიდაო გამბანელო სვინდისისაო, გიხაროდენ სათნოებათა რჩეულო ჭურო, გიხაროდენ განწმენდილო და პატიოსანო კარავო მადლისაო, გიხაროდენ ყოვლად ბრწყინვალეო და ყოველთაგან შეყვარებულო ლამპარო, გიხაროდენ სხივ ოქროვანო უბიწოო ნათელო, გიხაროდენ ანგელოზთა ღირსეულო თანამზრახველო, გიხაროდენ კაცთა კეთილო მოძღვარო, გიხაროდენ მართლისა სარწმუნოებისა კანონო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიმშვიდისა სახეო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ხორციელთა ვნებათა განვეშორებით, გიხაროდენ რამე თუ შენით სულიერითა სიტკბოებითა აღვივსებით, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმიდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველმოქმედო ყოვლად დიდებულო. შემაშფოთებს მე სიმწირე გონებისა ჩემისა, რამე თუ უღირსად ვაქებ საკვირველებათა შენთა ნეტარო ნიკოლოზ და არცა სხვათა ძალუც გამოთქმა იმათი. დაღა თუ მრავალნი მჭერ-მეტყველებდნენ და თქმად აღიძვრიან, ხოლო ჩვენ საკვირველად შენ შორის დიდებულსა ღმერთსა კადნიერად უგალობთ. ალილუია. მახლობელთაცა და შორიელთაცა ესმა სასწაულთა შენთა დიდებაი ღვთივ განბრძნობილო ნიკოლოზ, ვითარ ჰაერსე შინა მადლისა მიერ სუბუქითა ფრთებითა მფრინავი, შეეწევი ჭირვეულთა და მსწრაფლ იხსნი შენ მიმართ მგალობელთა. გიხაროდენ განქარვებაო მწუხარებისაო, გიხაროდენ მოღებაო მადლისაო, გიხაროდენ მეხსეულად ბოროთა გამდევნელო, გიხაროდენ სანატრელთა სახიერებათა დამნერგველო. გიხაროდენ ჭირთა შინა მყოფთა მსწრაფლ ნუგეშინის მცემელო, გიხაროდენ მაჭირვებელთა დამსჯელო, გიხაროდენ ღვთივ გარდა მომდინარეთა საკვირველებათა ზღვაო, გიხაროდენ ღვთივ წერილ ოფიცარო ქრისტეს ცნებისაო, გიხაროდენ დაცემულთა მტკიცეო აღმადგინებელო, გიხაროდენ მართლ მდგომარეთა ძლიერებაო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ყოველი სიცბილნი განშიშულდებიან, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ყოველი სიმართლენი აღისრულებიან, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმიდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველმოქმედო, ყოვლად დიდებულო. მძვინვარესა ზღვასაშინა ნავით მავალთ, წარწყმედად გამზადებულთ, ღვთიუმავალ ვარსკვლავად გამოუჩდი, საკვირველთმოქმედო წმიდაო ნიკოლოზ, ოდეს მომწოდებელთა ხსნად მოევლინე და განაგდე, გარშემო მფრინავთა ეშმაკთა სიმრავლე, ნავის დანთქმისა გამზრახველი და ასწავე მორწმუნეთა გალობა ი ღვთისა მიმართ, ალილუია. სიღატაკისა გამო ბიწიერისა ცხოვრებისათვის გამზადებულთა ქალწულთა იხილეს გლახაკთა მიმართ დიდი მოწყალება ი შენი ყოვლად ნეტარო მამაო ნიკოლოზ, ოდეს მოხუცებულსა მშობელსა მათსა მალულად მიეც სამი გვადრუცი, სავსე ოქროითა და განარიდე იგი ასულთა თვისთა თანა, ცოდვითა დაცემასა ამისთვის გესმის ყოველთაგან. გიხაროდენ დიდისა წყალობისა საუნჯეო, გიხაროდენ კაცთა მიმართ განგებისა ნებისა აღმასრულებელო, გიხაროდენ საზრდოო და სიხარულო შენდა მიმოლტოლვილთაო, გიხაროდენ დაულევნელო პურო მშიერთაო, გიხაროდენ ღვთივმიმადლებულო სიმდიდრეო გლახაკთაო. გიხაროდენ დავრდომილთა მსწრაფლ აღმადგინებელო, გიხაროდენ გლახაკთა მსწრაფლ შემსმენელო, გიხაროდენ გაჭირვებულთათვის კეთილად ზრუნველო, გიხაროდენ სამთა ქალწულთა უბიწოდ მაქორწინებელო. გიხაროდენ გულსმოდგინეო მცველო სიწმინდისაო, გიხაროდენ უსასოქ მნულთა სასოებაო, გიხაროდენ ყოვლისა სოფლისა ნეტარებაო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო ღვთელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. ჭირთა შინა მხსნელად გცნობს შენ ყოველი სოფელი ყოვლად ნეტარო ნიკოლოზ, რამე თუ ქვეყანასა ზედა და ზღვათა შინა მოგზაურთა წინა უძღვ და შეეწევი, მრავალგზის ბოროტთაგან მყის განარიდებ და იხსნი ყოველთა მხმობელთა ღვთისა მიმართ, ალილუია. უსამართლოისა სიკვდილისათვის გამზადებულთა შენდა მიმართ მვედრებელთა მხედართმთავართა აღმოუბრწყინდი, ვითარცა ნათერი ცხოვრებისა კეთილო მწყემსო ნიკოლოზ, ოდეს ეჩვენე ძილის შორისა მეფესა დაეც მას შიში და უბრძანე მსწრაფლ განტევებაი ამათი. ამისთვის ჩვენცა მათთანა მადლობით გიღაღადებთ. გიხაროდენ გულმოდგინედ მომწოდებელთა შენთა შემწეო. გიხაროდენ უსამართლოისა სიკვდილისაგან დამცველო, გიხაროდენ ცილის წამებათაგან დამფარველო, გიხაროდენ უსამართლოთა ბჭობათა დამარღვეველო, გიხაროდენ სიცრუისა ვითარცა დედაზარდილისა ქსელისა დამადნობელო, გიხაროდენ ჭეშმარიტებისა აღმამაღლებელო, გიხაროდენ უბრალოთა საკვრელთაგან განმათავისუფლებელო, გიხაროდენ მკვდართაცა აღმადგინებელო, გიხაროდენ გამომაჩინებელო სიმართლისაო, გიხაროდენ შემარცხვენელო სიცრუისაო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ უბრალონი მახვილისგან იხსნებიან, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ ნათელი შეიტკბობის, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისა და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო ღვთელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. მწვალებელთა ღვთისმგმობელი, სიცრუისა მამხილებელო, სიბნელისა გამდევნელი, ჭეშმარიტებისა ქადაგად გამოჩდი, ნეტარო ნიკოლოზ, ასწავებდი რაი მკვიდრთა შენისა ქალაქისათა, ყოველი სოფელი აღავსე მადლითა სარწმუნოებისათა, აწ უკვე ჩვენგანცა წმიდაო, წარაქციე წყვდიადი ცოდვისაი მწვალებლობისაი, რაითა უგალობდეთ ღმერთსა, ალილუია. ახლად ნოედ საცხოვრებლისა კიდობნისა წინამძღვრად გულისხმა გყოფთ, მძაფრთა ღელვათა დამაცხრობლად და საღვთოისა სიმშვიდისა მომნიჭებლად გცნობთ შენ წმიდაო მამაო ნიკოლოზ მღაღადებელნი. გიხაროდენ ღელვაგემულთა მშვიდო ნავსაყუდელო, გიხაროდენ დანთქმულთა განთქმულო მფარველო, გიხაროდენ განსასდელსა შინამყოფთა მენავეთა კეთილო მესაჭეო, გიხაროდენ ზღვისა ღელვათა დამაყუდებელო, გიხაროდენ ქართაგან ვნებულთა შემწეო, გიხაროდენ გაყინულთა განმათბობელო, გიხაროდენ ნათელო ურვისა სიბნელისა გამფანტველო, გიხაროდენ მნათობო ქვეყანისა ყოველთა კიდეთა განმანათლებელო, გიხაროდენ ცოდვათა ჯურღმულისაგან კაცთა დამხსნელო, გიხაროდენ ჯოჯოხეთისა ცეცხლსაშინა ეშმაკისა შთახმდელო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ კადნიერად მოვიღებთ უფსკრულსა ღვთისა წყალობისასა, გიხაროდენ რამე თუ შენითა მეოხებით წარღვნისა რისხვასა განშორებული ღვთისა თანა მშვიდობით ზიარ ვიქმნებით, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო ღვთელმთავარო ნიკოლოზ საკვირველთმოქმედო ყოვლად დიდებულო. საკვირველად სასწაულად გვიჩნს შენ და მოლტოლვილთა ნეტარო ნიკოლოზ წმიდაი ეკლესიაი შენი რამე თუ მუნ მცირისა ლოცვისა შეწირვითა დიდთა სნეულებათა კურნებასა მოვიღებთ, უკე თუ სასუებასა საღვთოსა შენდა, ხოლო მივაპყრობთ ღაღად ყოფელნი. ალილუია. ჭეშმარიტად ყოველთა შემწედ გცნობთ შენ ღმერთშემოსილო ნიკოლოზ, რომელი შემოჰკრებ შენდა მიმოლტოლვილთა, ვითარცა განმათავისუფლებელი, საზრდოისა მიმცემი და მსწრაფლმკურნალი, მათი და ქებად და გალობად აღძვრელი ყოველთაი, გიხაროდენ ყოველსახეთა კურნებათა წყაროო, გიხაროდენ სნეულთა შეწევნაო, გიხაროდენ ცისკარო უსჯულოებისა წყვდიადსა გზასა შეცდომილთათვის ელვარეო, გიხაროდენ სიცხესა შრომით დამაშურალთათვის ცუარო ზეციურო, გიხაროდენ მვედრებელთა კეთილად წარმართველო, გიხაროდენ მთხოვნელთა. მრავლთათვის სიუხვისა მიმნიჭებელო, გიხაროდენ რომელი წინაო ძღვით ხოვასა, გიხაროდენ ღვცოვანთა ძალისა განმაახლებელო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა გზისაგან შეცდომილთა მამხილებელო, გიხაროდენ საღთოითა საიდუმლოითა სარწმუნო მსახურო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ დავთრგუნავ ჩურსა, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ კეთილს ცხოვრებასა ვასწავებთ, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველ მოქმედო და ყოვლად ქებულო. ყოველი სალმობანი ჩვენი დააცხრე მეოხო ჩვენო ნიკოლოზ, მადლიანი წამლობანი განაზავე დამატკბობელად სულთა მხიარულყოფად გულთა მათთა, რომელი შეწევნისათვის გიხმობენ და ღმერთსა უგალობენ ალილუია. ვსცანთ ღვთივ გამბრძნობილო მამაო ნიკოლოზ, შენ მიერ სილ-ცხვილეულთა უკეთურება ამაო სიბრძნეოდეს მკრეხელი არიოს, განმყოფელი ღვთაებრივისა და საბელიოს შემრეველი წმინდისა სამებისა იდასთრგუნე, ხოლო ჩვენ მართლმადიდებლობასა შინა განგვაძლიერე, ამისთვის გიღაღადებთ. გიხაროდენ მფარო დამცველო კეთილმსახურებისაო, გიხაროდენ მახვილო განკვეთელო ბოროტმსახურებისაო, გიხაროდენ საღთოთა ბრძანებათა მქადაგებელო, გიხაროდენ ღვთის საძაგელთა მოძღვრებათა მომსვრელო, გიხაროდენ ღვთივ დამყარებულო კიბეო, რომლისა მიერ აღვალთ ზეცად, გიხაროდენ სიტყვითა შენითა უგუნურთა განმაბრძნობელო, გიხაროდენ მცონარეთა და უზრუნველთა კეთილზნეობით აღმძვრელო, გიხაროდენ ღვთივ გარდამოტევებულო საფარველო მრავალთა დამფარველო, გიხაროდენ ღვთისცნებათა დაუშრეტელო ნათელო, გიხაროდენ სხივო უფლისმიერი სამართლისაო, გიხაროდენ რამე თუ სწავლითა შენითა შეიმუსრებიან თავნი მწვალებელთანი, გიხაროდენ რამე თუ მორწმუნენი შენ მიერ ღირს იქნებიან დიდებასა, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ საკვირველმოქმედო ყოვლად დიდებულო. მნებებელმან სულისა ცხოვნებისამან წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ჭეშმარიტად ხორცი შენი სულსა დაუმორჩილე, უწინარეს ყოვლისა მდუმარებითა და გულისთქმათა თანა ბრძოლითა საქმესა შენსა განზრახვაი საღთოი ხედვაი შესძინე და სრულად გულისხმის ყოფელი კადნიერად ზრახევდი ღვთისა და ანგელოზთა მისთა თანამგალობელი. ალილუია. საკვირველ მოქმედებათა შენთა მაქებელთათვის და შენგან შეწევნისა მვედრებელთათვის მტკიცე ზღუდე ხარ ყოვლად ნეტარო, ამისთვის შეგთხოვთ ცოდვილნი სასოებით, ყოველთა ზედა ხმათაგან მტერთასა სალმობათა და ჭირთაგან განგვანთავისუფლე სიყვარულით მხმობელი. გიხაროდენ სულიერთა სიგგლა ხაკეთაგან მხსნელო, გიხაროდენ უხრწნელისა სიმდიდრისა მბოძებელო, გიხაროდენ სიმართლისთვის მშიერთა მოუკლებელო საზრდელო, გიხაროდენ ცხოვნებისათვის წყურველთათვის დაულევნელო სასმელო, გიხაროდენ ამბოხისა და ბრძოლისაგან დამცველო, გიხაროდენ კრულებათა და ტყვეობათაგან განმათავისუფლებელო, გიხაროდენ შეურვებულთა ყოვლად საქებელო შემწეო, გიხაროდენ მტერთა დასხმისგან უძლეველო დამფარველო, გიხაროდენ მრავალთა წარწყმენდისაგან მხსნელო, გიხაროდენ ბევრეულთა უვნებლად დამცველო, გიხაროდენ რამე თუ ცოდვილი უწყალოსა სიკვდილსა განეკრძალებიან შენ მიერ, გიხაროდენ რამე თუ შენით მონანულნი სამარადისოსა ცხოვრებასა დაიმკვიდრებენ, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველმოქმედო, ყოვლად დიდებულო. ყოვლად წმინდისა სამებისა საგალობელი სხვათა უმეტესა ღავლინე გონებით სიტყვით და საქმით ყოვლად ნეტარო ნიკოლოზ, ყოველთათვის საცნაურ ყვენ წესნი და კანონი მართლმადიდებლობისანი და სარწმუნოებით და სასოებით და სიყვარულით გვასწავე მხოლო ისა ღვთისა გალობაი. ალილუია. ცხოვრებისა ბნელსა შინა მსხდომთათვის დაუშრეტელსა ნათელ ცისკროვნად სხივად გხედავ შენ ღვთივ გამორჩეულო მამაო ნიკოლოზ, რამე თუ უნივთოთა ანგელოზთა თანა ნათლითა ზიარებულო, წმიდისა სამებისა შეუქმნელსა ნათელსა ზედა მზრახველი, განანათლებ მორწმუნეთა სულსა შენ დამიმართ მგალობელთა, გიხაროდენ სამგზის ნათლისა გამობრწყინვებაო, გიხაროდენ დაუვალისა მზისა ცისკარო, გიხაროდენ საღთოისა ცეცხლითა აღნთებულო სანთელო, გიხაროდენ რამე თუ დაშრიტე უღრთუებისა ცეცხლი ეშმაკეული, გიხაროდენ მართლ სარწმუნოების ბრწყინვალეო ქადაგებაო, გიხაროდენ სახარებისა ნათლისა კეთილსახილველო ელვარებაო, გიხაროდენ მწვალებლობათა შემწველო ელვაო, გიხაროდენ მაცდუნებელთა ზარისდამცემო ქუხილო, გიხაროდენ ჭეშმარიტისა სიბრძნისა მასწავლელო, გიხაროდენ საიდუმლოისა გონებისა გამცხადებელო, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ დაითრგუნვის თაყვანისცემაი ქნულისაი, გიხაროდენ რამე თუ შენ მიერ სამებისაი ვითარცა შემოქმედისა თაყვანისცემაი განემტკიცების, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველმოქმედო, ყოვლად დიდებულო. შენ და ღვთიუბოძებულისა მადლისა მცნობელი, შეწევნასა შენსა ვითხოვთ, ყოვლადიდებულო მამაო ნიკოლოზ, თანამდებობისაებრ სიხარულითა ვდღესასწაულობ და აღვასრულებთ ხსენებასა შენსა, აღურაცხელ არიან საკვირველებანი შენნი. ვითარცა ვარსკვლავნი ცისანი და ზღვისა ქვიშანი, ესე ვითარითა განკვირვებული ვგალობთ ღვთისა მიმართ. ალილუია. მგალობელი ნიშთა და სასწაულთა შენთანი სიყვარულით გაქებთ ყოვლად ნეტარო, რამეთუ შენ შორის სამები დიდებული ღმერთი საკვირველად გამოჩნდების, დაღაცა თუ ფსალმუნთა და შესხმათა შევწირებთ მრავალსა, ვერ შემძლებელი გამოთქმათ საკვირველებათა შენთა გიღაღადებთ. გიხაროდენ მეუფისა მეუფება თაისა და უფლისა უფლება თაისა მსახურო. გიხაროდენ ზეციურთა ძალთა თანა დამკვიდრებულო, გიხაროდენ ღვთივდაცულისა ერისა ჩვენისა შეწევნაო. გიხაროდენ ნათესავისა ქრისტიანე თაისა ამაღლებაო. გიხაროდენ ძლევისა მოსახელეო, გიხაროდენ განგებით გამორჩეულო გვირგვინოსანო, გიხაროდენ ყოველთა სათნოებათა სარკეო, გიხაროდენ შენ და მოლტოლვილთა მუზარადო, გიხაროდენ ღვთისა და ღვთისმშობლისა შემდგომად ყოველთა სასოებაო, გიხაროდენ ხორცთა ჩვენთა სიმრთელეო და სულთა ცხონებაო. გიხაროდენ რამეთუ შენ მიერ საუკუნოისა წარწყმედისაგან ვიხსნებით. გიხაროდენ რამეთუ შენ მიერ დაუსრულებელსა ცხოვრებასა ვეზიარებით. გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმინდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო. გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველმოქმედო ყოვლად დიდებულო. ოჰ წმინდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინისმცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნიერად მდგომარემან, ითხოვე ხსნაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვილიცა შენთანა უგალობთ ღმერთსა. ალილუია. ოჰ ყოვლად წმიდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინისმცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნიერად მდგომარემან, ითხოვე ხსნაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვილიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია. ოჰ ყოვლად წმიდაო და ყოვლად საკვირველო მამაო ნიკოლოზ, ყოველთა მწუხარეთა ნუგეშინისმცემელო, მიითვალე შესაწირავი ესე ჩვენი და ვითარცა უფლისა წინაშე კადნიერად მდგომარემან, ითხოვე ხსნაი ჩვენი ცეცხლთაგან ჯოჯოხეთისათა, რაითა ჩვენ ცოდვილიცა შენთანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია. გაქებთ შენ საყვარელო წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ზესთან ბრძოლო საკვირველმოქმედო და უსათნოესო ქრისტესო, მრავალსასყიდლისა წყალობისა მირონსა და საკვირველებათა ზღვისათა სოფლისათვის მიმადლებელო, ხოლო შენ ვითარცა გაქვს კადნიერებაი წინაშე ღვთისა, ყოველთა ჭირთაგან განგვანთავისუფლე ჩვენ, რაითა დაუცხრომელად გადიდებდეთ. გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველმოქმედო ყოვლადდიდებულო, წინა ისწარ ცნარაი კეთილქნულებაი სულისა შენისაი ნეტარო ნიკოლოზ, მქონებელი ეგე ქვეყნიერისა ბუნებისაი, ანგელოზებრივითა სახითა გამოგაჩინა შენ ყოვლისა დაბადებულისა შემოქმედმან, ხოლო ჩვენ გვასწავა შენდა მიმართ ესე გალობა. გიხაროდენ დედის მუცლითვე გაწმენდილო, გიხაროდენ სრულო სიკეთეო, გიხაროდენ შობითა შენითა მშობელთა განმაკვირვებელო, გიხაროდენ სულიერისა ძალისა შობითვე გამომაჩინებელო, გიხაროდენ მტილო აღთქმულისა ქვეყანისაო, გიხაროდენ ყვავილო ღვთაებრივისა ნერგისაო, გიხაროდენ სათნოო ვაზო ქრისტეს ვენახისაო, გიხაროდენ საკვირველებად მდინარეო ხეო იესოს სამოთხისაო, გიხაროდენ ყვავილო ედემს შინა აღმორჩებულო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსულნელებისაო, გიხაროდენ ყოველთა სალმობათა განმაქარვებელო, გიხაროდენ სიხარულისა მომნიჭებელო, გიხაროდენ ბრძენო მესაჭეო ივერიის წმიდისა ეკლესიისაო და მფარველო ერისა ჩვენისაო, გიხაროდენ წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, საკვირველმოქმედო, ყოვლად დიდებულო. სავედრებელი ლოცვა. ჰოი ყოვლად სანადრელო, წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ბრძენო მესაჭეო, საქართველოს წმიდისა ეკლესიისა და მფარველო ერისა ჩვენისაო, მამისა სათნოო, ძისა მიერ განათლებულო, სულითა წმიდითა გამბრძნობილო, ანგელოზთა შეერთებულო, მოციქულთა მოსაყდრეო, მოწამეთა თანამოღვაწეო, მღვდელმთავართა მშვენიერებაო, სარწმუნოებისა წინამძღვარო, მართლმორწმუნეთა შემწეო და შესავედრებელო, ჰოი ყოვლად დიდებულო წმიდაო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, სიწმინდითა შენითა მრავალ სასწაულთა მოქმედო, დამკვიდრებულთა შენთანა საღვთოითა მადლითა განანათლე და დაიფარე ღვთივდაცული ერი ჩვენი, მთავრობა და მხედრობა მისი, უწმიდესი და უნეტარესი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი, ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტი, დიდი მეუფე მამაი ჩვენი შიო, ყოვლად სამღვდელონი მიტროპოლიტნი, მთავარეპისკოპოსნი, ეპისკოპოსნი, ყოველი სამღვდლო და სამონაზნო დასნი და ყოველი მართლმადიდებელი ქრისტიანენი. ევედრე წმიდაო ნიკოლოზ, შენ მიერ ქადაგებულსა ღმერთსა, რათა მოგვმადლოს სულთა და ხორცთა მშვიდობა და სიმართლე, ვადიდებთ სახიერებასა მისსა ჰოი ყოვლად ნეტარო, დიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ყოვლა წმიდისა სამებისა მიერ ღვთიუმშვენიერად განათლებულო და მრავალთა სათნოებათა შენთათვის ყოვლად ბრწყინვალეთა გვირგვინითა პატივცემულო. მეოხ გვეყავ წინა შემისსა, რათა მოგვანიჭოს მართლმადიდებლობით განათლება, კეთილთა საქმეთა მიერ გაბწყინება, სასუფევლისა ცათასა დამკვიდრება, ანგელოზთა თანა გალობა, წმიდათა თანა სუფევა, ღირსთა თანა გვირგვინოსნება, რათა მარადის ვუგალობდეთ შენსა განმადიდებელსა მამასა, შენსა მაკურთხეველსა ძესა, შენსა განმაბრძნობელსა სულსა წმიდასა, რომელსა ჩვენის ყოველი დიდება, პატივი და თაყვანისცემა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირს არს ჭეშმარიტად, რათა გადინებდე ჩვენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელ იქმენ ყოვლად უბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზეშთა ესასერაბიმთასა, განუხსნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა მხოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადიდებდეთ დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლა წმიდისა დედისა შენისათა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმიდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..